დღეს დიდებული დღე არის. ამინ. იმიტომ რომ ის მსგავსი არ ყოფილა და არც შემდგომში აღარ იქნება. ღმერთი ორიგინალებს ქმნის. ორიგინალური არის ყველა დღე და ორიგინალურია თითოეული ჩვენგანი. ამინ. მე ვფიქრობ, რომ გადაგებაც არ იქნება ჩვეულებრივი, ორიგინალური იქნება და ორიგინალური ყურთასმენა იყოს. რაზეც დღეს აკვილაპარაკებთ. მოდით ვიდრე ერთ საკითხს შევეხებოდე. მინდა ვილაპარაკო იმაზე, თუ რაოდენ დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, თუ როგორ მიმდინარეობს შენში უფლის გამოცხადება. გამოცხადება ადამიანში რა დოზითაც არის, იმ დოზით შეუძლია ადიდოს ადამიანმა ღმერთი. სხვაგვარად შეუძლია წაბაძოს, მაგრამ მას შემეცნებული არ აქვს დიდება ღმერთისა და ენით იგივენაირად იმეორებს, როგორ ჩაწერილი მაგნიტოფონზე. როგორ ფიქრობთ, ღმერთს თუ განდიდებას სიამოვნებს, მაშინ მაგნიტოფონი ჩართოთ და ხმა მუდმივად იყოს ჩართული. ღმერთს არ სიამოვნებს ჩაწერილ მაგნიტოფონზე მოსმენა. თორე ჩართავდით მაგნიტოფონებს და დიდება ღმერთს, დიდება უფალს, დიდება, დიდება, დიდება და სულ მუდმივად ღმერთის განდიდება იქნებოდა. მაგრამ არა, ღმერთს უნდა ჩვენი შემეცნებიდან ამოძახილი მოისმინოს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ შემეცნება არ გაქვს და გადიდებ შენ ღმერთო, მაშინ შენ ჰაერში ლაპარაკობ რაღაცას, რაც არ გამოდის გულის სიღრმიდან, არც ღმერთის დიდება არ განგიცდია და არ შეგიმეცნებია და ვერც შეგიძლია მისი დიადეზე რაღაცა თქვა. ამიტომ ღმერთს ძალიან უნდა რომ ჩვენ მის დიდების შემეცნებაში შევდიოდეთ, გებულობდეთ რა დიდებულია ღმერთი. თუ პიროვნება ეცნობა ღმერთს, ერთი რაღაცა ხდება. უბრალოდ ზოგჯერ ადამიანები გონებას კარგავდნენ ღმერთის სიდიადის მიახლოებისას. ანგელოს იმხელა დიდება ჰქონდა დანიელმა, თქო რომ ჩამოვიდა ანგელოზი, მკვდარი ვიდავეციო მის ფეხებთან. ისეთი ჩემთან ახლოს ვინც იყვნენო, ისეთი სიდიადე დაინახეს, რომ თავქუდმოგლეჯილები გარბოდნენ ისინი. ღმერთო რა დიდებული ხარ, როცა ანგელოზი, რომელიც ესე ყავს შემოსილი, ანგელოზი, რომელიც ასეთი დიდებით არის. იესო ქრისტემ თქვა სიტყვები, როცა დაბრუნდება ძე კაცისა, ის მოვა მამის, ძის და ანგელოზების დიდებით. ღმერთი ძალიან დიდებული არის და შემეცნება ჩვენი უნდა იზრდებოდეს მისი სიდიადის მიმართ, როცა ვადიდებთ ღმერთს, ჩვენ უკვე უნდა გქონდეს გაოცება გუშინდელი, გუშინწინდელი, დღევანდელი. მე გაოცდი ღმერთით, ღმერთო დღითი დღე. ალბათ შეესაბამება სიტყვა შოკირებული ვარ შენზე ფიქრში. წინამსახურებას გახსოვთ, ვილაპარაკეთ. გალაქტიკა, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, ჩვენ მიგვაჩნდა, რომ დედამიწა იმხელა, დედამიწა. დედამიწა ერთი ქვიშის ნამცეცია იმ პლანეტებში, რომელ პლანეტებშიც რომ ჩვენი გალაქტიკაა, ჩვენ გალაქტიკაში, რომელიც შეც არის დედამიწა. მეცნიერებმა აღმოაჩინეს, რომ მილიარდობით პლანეტებია ჩვენს გალაქტიკაში და ტრილიარდი გალაქტიკაა ჩვენს იქით. და ზოგჯერ ჩვენ მოვდივართ და ღმერთი გონია ამხელა. ღმერთო, იესო ქრისტემ წერია, როცა გახსნა ხელი იოანემ, თქვა, როცა გახსნა ხელი, თავის მარჯვენა შეეჭირა მას შვიდი ვარსკვლავი. და მანიცო შვიდი ვარსკვლავი სამყაროს ფლობას ნიშნავს, რომ ის ხელშია მთელი სამყარო. და რომ გახსნაო ხელი, მკვდარივით დავეცი მის ფეხებთან. იმდენად დიდებული არის ღმერთი. იცით, მოდით ნუ შემოსაზღვრავთ ჩვენს თავს. იცით, სექტა რას ნიშნავს? საკუთარ თავში ჩაკეტილს.
რუსული სიტყვა ნიდერაზვიტი, რომ გონება არ მუშაობს, გონება ვერ გაიხსნა, მისი ხედვა უფრო დიდად და რაღაც თავის სივრცეში და თავის ჩარჩოში აჩაკეტილი. ღმერთს უნდა ძალიან, რომ იფიქრო, ვინ არის ის, რომელმაც მე ხელმეორედ მშვა და მითხრა, შენ ჩემი შვილი ხარ, შენ ჩემი ძე ხარ, შენ ჩემი მემკვიდრე ხარ. შეხედე ჩემს მემკვიდრეობას, ჯერაც ფიზიკურად ჩანს, რაც ამაპარატებით ჩანს, რაც არ ჩანს კიდევ ამაპარატებით, უხილავი, რომელიც რწმენის თვალით უნდა დაინახო. არის რაღაცები, რაც შეგიძლია დაინახო, არა ამაპარატებით მარტო. შეგიძლია დაინახო რწმენის თვალით. ის უფრო მეტია კიდევ ვიდრე ეს ყველაფერი ძმერთმა შექმნა. ეს ხილული, ალბათ წარმოვიდგინოთ რამდენად დიდია ხილული, რაც თქვი, ტრილიარდი გალაქტიკები. ой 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 ტვინში როგორ უნდა დავტიო ეს როცა ჩვენს პლანეტას ერთი კუთხიდან ჩვენი გალაქტიკის მეორე მდის რომ მივიდეს ადამიანს მილიონი მგონი სინათლის წილის სიჩქარით უნდა იმოგზაუროს თუ რაღაც რომ ერთი ადგილიდან მეორე ადგილამდე მდის მივიდეს ჩვენ გალაქტიკიდან გაღწევ შანსი არა გვაქვს კაცობრიობას იმ სიჩქარით რაც დღეს გვაქვს და სინათლის სიჩქარით 300,000 კილომეტრი წამში რომ იმოგზაუროთ მე მგონი ასობით თუ ათასობით წელი გვინდა რომ გალაქტიკის ერთი ნაპირიდან მეორე ნაპირამდე მივიდეთ. და ჩვენ ცხოვრობთ ისეთ და აი ეს დედამიწა რომელიც დიდი გონია საერთოდ ამ გალაქტიკაში არის ერთი ნამცეცი იმ პლანეტებს შორის. და ღმერთმა რომელიც ეს ყველაფერი შექმნა ის იმდენად დიდია. მე ზოგჯერ უნდა დაუჯდე, ზოგჯერ უნდა ჩამოუჯდე ჩემთან და ვისო მსახურები. ვინ არის мама ჩემი? мама ჩემი წუხელის ჩემთვის ზიوارდო ფიქრობ სულიწმინდას უნდა რომ გაგვიცხადოს დიდებული мама ღმერთი мама თუ გამოგიცხადდა რომ ღმერთი мама შენია ისე კი არა ყურში რომ კარგი მოისმინე ყურში მოსმენილი იობმა თქო არაფერს არ მაძლევდა ადრე ყურით მოსმენილი მქონდა ახლა გაგიცანი ადრე ყურმოკრით მსმენოდა შენზე იცით შეიძლება ბევრმა ეს შეძახილი мама შენია ღმერთი мама ღმერთი мама ილოცე мамაო ჩვენო мамაო ჩვენო მაგრამ ნუ ეს ზევიდან ზედაპირული შეიძლება იყოს მაგრამ როცა სულიწმინდა შიგნიდან გიხსნის ნუ გეშინი ნუ გაქვს მასე წარმოსახვები რომ ხა დაგდევს და სად დაგიჭიროს ეხლა ამ ხელა ღმერთმა იქ სადღაც კუთხეში და როგორღაც მოგიჭიროს და ეს არის ჩვენი ღმერთის დაკნინება ჩვენს წარმოსახვებში ის იმდენად დიდია იმდენად დიდებულია ის რომ ყოფილია მას უნდა რომ ჩვენ განვიწმინდოთ იესო ქრისტე წამში წმენს ჩვენს სწავლებს და მოწყალია და გვპატიოს მაგრამ წარმოსახვების განწმენდა არის ურთულესი პროცესი როცა ჩემი წარმოსახვები ჩაომიყალიბე და მე რელიგიური ატმოსფეროდან მე როცი შეიძლება ჩაომიყალიბდა ბავშვობაში, შეიძლება ჩაომიყალიბდა ხალხთან ურთიერთობაში, მაგრამ იესო ქრისტეს ლოცვა გეცემანის ბაღში. იოანეს 17:17 მოხლი, რა იყო? განწმინდე мамаო. განწმინდე мамаო ისინი. ჭეშმარიტებით. არა სისხლით განწმინდე ცოდვები მათი, განწმინდე მათი წარმოდგენები. იოანეს 17:17 მოხლი. განწმინდე мамаო ისინი, ჭეშმარიტებით, შენი სიტყვა ჭეშმარიტებაა. უმნი უდიდესი ნიშნულობა აქვს შენი წარმოსახვა განწმენდილია თუ არა თუ წარმოსახვა ღმერთზე ლაპარაკობ ჯერ არ არის განწმენდილი ჩვენ რაც აქ არეული გვაქვს აი ამაზე გვეთყობა მე როცა აქ არ არის განწმენდა და აქ არ მიმდინარეობს განწმენდის პროცესი აი აქ ენაზე მე მაგალითად არ ვიცი ალბათ სხვა მე რო დამაკვირდება მიხვდება განწმენდილია ჩემი აი აქ თუ არა და რა დონეზეა განწმენდილი კიდევ განწმენდის პროცესი იმდენად მრავალ საფეხურიანია რომ შეიძლება ერთ დონეზე იყოს შენ მეორე მაგრამ როცა ისმენ ადამიანს ხვდები რომ აი აქ ჯერ კიდევ ჩვენ პროცესები განწმენდის გვაქვს ბევრზე ბევრზე ბევრი გასავლელი ამიტომ იოანეს 17:17 კითხულობ განწმინდე ისინი ჭეშმარიტებით мамаო შენი სიტყვა ჭეშმარიტებაა რა არის ჭეშმარიტება ჭეშმარიტება არის 100%-იანი სიმართლე რომ ღმერთი мамаა რომ ღმერთმა ყველაფერი მოგცა ჩვენ ყველაფერი თქვენია და მას უნდა რომ ჩვენ დღითი დღე დღითი დღე დღითი დღე ვიცულდეთ ჩვენს შეხედულებებს საგნებსა და საკითხების მიმართ მოდით თავარ საკითხს მინდა შევეხო რაც უნდა გვესმოდეს ხოვრებაში და
ეს მოგცემს გაბედულებას, სითამამეს და ღმერთთან სწორი ცხოვრების წესს. ერემია წინასწარმეტყველში ღმერთი ამბობს, თუ ვინმე დაიკვეხნის, დაიკვეხნოს იმით, რომ იცნობს მე. კორინთელთა 1:31 სერია, ვინც იკვეხნის დაიკვეხნოს უფლით. როცა სულიწმინდა განწმენდა საწარმოებს, ერთი რაღაცა ხდება. ადამიანი იცნობს ღმერთს. შეიძლება ადამიანები, სხვა ადამიანები ცდილობენ დაგიბღაჯნონ ღმერთზე შეხედულება და ყურადღებით უნდა იყო. კიდე ერთხელ ვამბობ. ქრისტემ გაფრთხილება მოგცა ყველას. გაუფრთხილდით სადუკეველთა საფუარს. სადუკეველთა საფუარს იყო მოძღვრება, რომელიც აჩლუნგებს ადამიანს ღმერთზე შეხედულებას. და ადამიანი განწმენდის ნაცვლად სადღაც ლაბირინთებში არის გაჩხერილი. და იმის ნაცვლად, რომ ადამიანმა გაიცნოს ღმერთი პირიქით, ვიღაცამ ლაბირინთები და ისეთი რაღაც გააკეთა, რომ შეიძლება ადამიანი ვერც კი გამოვიდეს იქიდან. ყოველთვის ფიქრი, რატომ მაქვს მე ასეთი წარმოდგენა ამ საკითხზე? და შეიძლება სულიწმინდა წაგიყვანოს და გითხრას, რომ ეს ჩემგან არ არის, ეს გასაწმენდია. ეს აი იქიდან ჩამოგიყალიბდა, აი იმისგან ჩამოგიყალიბდა, აი ამისგან ჩამოგიყალიბდა. ყურადღებით უნდა ვიყოთ ყველა. ყველაზე ძვირფას და ფასეულ, სასაც უნდა გაუფრთხილა შენ ცხოვრებაში, ეს არის შენი წარმოსახვები. ვინ ჩამოაყალიბა? რა საფუძველზე ჩამოყალიბდა? საიდან გაქვს ეს ხედვა? და ღმერთი უყურებს აი ამას და ღმერთ როგორ მინდა დაგეხმარო, უფალი ამბობს, შვილო როგორ მინდა რომ განიწმინდო შენი წარმოსახვები? თუნდაც ჩემთან დამოკიდებულებაში. როცა ადამიანებს ღმერთი ახსენდებათ, აი მე მაგალითად მიკურს, როცა უყურებთ, ჩვენ ცხოვრობთ რელიგიურ სამყაროში, საქართველოს რელიგიური სამყაროა და აი როგორი წარმოდგენები აქვთ ადამიანებს. უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე, უფალო შემიწყალე, უფალო შემიწყალე და რაღაცა უნდა დავთქვი, უნდა დავიმალოთ, თორე გამაქროს ახლა. და ღმერთი ასეთი მიდგომა მის მიმართ მას კი არ ადიდებს, მას აკნინებს და მას ჩვენს წარმოსახვაში სუმთლად ანადგურებს, როცა ის ამბობს, რომ ეს სულ არ ვარ ასეთი. მე კი არ შეგიწყალებ, მე შეგიწყალე. და ერემია წინასწარმეტყველი ამბობს, მინდა რუსულში თუ შეგიძლიათ წაიკითხო ერემიას მესამე თავი 22-24 მხოლოდ რუსულში უკეთესად წერია და მაგიტომ მინდა რომ ერემია წინასწარმეტყველი გოდება ერემიასი, როცა ერემიამ ნახა რომ იერუსალიმი დანგრეულია, ყველაფერი განადგურებულია, რა უნდა გააკეთოს არც ის და ბოლოს ამ ღმერთო, შენი მადლი და შენი სიკეთე მრავლდება ჩვენ ცხოვრებაში და უფრო მეტი და მეტი იძლევა და შენი თანაგრძნობაო, შენი თანაგრძნობა ახლდება დღითი დღე ჩვენს მიმართ. ესე კი არ იყო რომ გუშინ მითანაგრძნო ღმერთმა და ამოუვიდა ყელში ახლა ჩემზე. რამდენდღე უნდა მითმინოს, სადამდღე უნდა მითმინოს? ყალიბდება თუ არა ეს შეხედულება რომ მე იცი ჩემ თავსაც კი ვეღარ პატიობ და ღმერთთან როგორ გამივიდე და ეში მაქვს უნდა ნელ-ნელა მიგიყვანოს იმ კონდიციამდე რომ ღმერთი დაიღალა შენით უკვე. ღმერთი უკვე აი აქ ეხარ ამოსული. და ღმერთზე ნელ-ნელა შეხედულებას ბღაჯნის, ეშმაკი, ბღაჯნის და ადამიანს აცილებს ღმერთისგან. აბა როგორ გაუნდა ადიდო ღმერთი? მოდი თვალყური მივადევნოთ, როგორ შეხედულება ქონდა ერემიას ღმერთზე? როგორ წარმოსახვა ქონდა ღმერთზე? შენი წყალობაო ღმერთო და მადლი ყოველ დილას ახლდება. ახალი მოდის, განახლებული მოდის ჩემს ცხოვრებაში. როგორ გიცნობ ღმერთ? ერემიამ ღმერთმა გააცნო თავი ჯერ ერემიას და მე ერემია ამბობს, შენი იმედი მაქვს მე. გარეთ ყველაფერი ცუდად არის, ერემია ამბობს, აი ეს სულაც არ არის ეს ყველაფერი ისე ცუდად,
როგორ ჩანს თვალში, თვალში შეიძლება ცუდად ჩანს, მაგრამ მე გეტყვით რეალობაში როგორ არის. რეალობაში ასეა. მისი წყალობამ ხაზი კი არ გადაგვისვა და მისი მადლი კი არ შენელდა, ყოველდილით ახლდება. შეგიძლია გაიღვიძე თქვა, დღეიდან ახალი მადლი მოდის, ახალი წყალობა მოდის, მისი წყალობა ნისტაშიცა არ გამოილია მისი მადლი და მისი წყალობა, კი არ ილევა, პირიქით ახლდება, რომ ახალ-ახალი მოვიდეს. ყოველდილით იცოდე, რა წარმოდე, გაიღვიძე დილით და ეგრე ეშმაკი რას ფიქრობს, დილით რო გაიღვიძებ საერთოდ, ჩვენ ყველაზე სულიერები ვართ ახლა ეკლესიაში ვართ, ვიგალობთ სიტყვასთვის, მეტრა დილით გოლია რომ არც გადარჩენა აქვს, არც ღმერთი არ არის ჩემთან, არაფერი. ბიბლიამ დილიდან ახლდება, ახლა იწება ღმერთის სიკეთენი და ღმერთის ყველა სიკეთე დილიდან ახალი მოდის, ახლებურად ხვალე რო გდილა გათენდება, კიდევ ახალი რაღაცები აქვს ღმერთ შენახული შენთვის. იცით, ღმერთი არ დამდევს ჩემს არასრულყოფილებაზე. ის მეუბნა, შენ ჩემს სრულყოფილებას უყურე, იქ არის პატიება, წყალობა, შენ ყველაფერი იქ არის. თუ შენ შეგეშლება, მე არ შემეშლება შენს მიმართ. შენ შეიძლება შეგეშალოს, თავისუფალი იყავი. მე არ შემეშლება შენთან ურთიერთობა. მე ყოველთვის დაგიფარავ, მე ყოველთვის მიგიღებ, მე ყოველთვის გაგწვრნი, მე ჩემი გული ყოველთვის ღია შენთვის. თავარია მიცნობდე მე. მაგრამ მე შემაქვს ყველაზე მთავარი უნდა ჩვენ ცხოვრებაში წაიღოს, რომ ღმერთს არასწორად ვიცნობდეთ. თუ ღმერთს არასწორად ვიცნობ, დავიღლები აუცილებლად სულიერ გზაზე. აუცილებლად ყელში ამომივარ რაღაცეები. აუცილებლად რაღაცეები ფერს დაკარგავს, გემოს დაკარგავს, აზრს დაკარგავს. მაგრამ თუმცა ღმერთს ვეცნობ და ღმერთი სულიწმინდა დღითიდღე გვიცხადებს მას. ბიბლია ამბობს, რაც თვალს არ უნახავს, პირველი კორინთელთა წერილი მეორე თავის მე-9 მოხლე, რაც თვალს არ უნახავსო, ყურს არ სმენია, ადამიანს გულზე ფიქრად არ მოსვლა, ის გაომს და ღმერთმა მის მოყვარულებს. მაგრამ მე-10 მოხში წერია, ხოლო სული ჭრეთსო ყველაფერს. სულიწმინდა ჭრეთს და ღმერთის სიღრმეებსაცო, ასე წერია. იცით, მე-10 მოხში წერია, რომ სულიწმინდა ღმერთის სიღრმეებსაც ჭრეთს. და ყველაზე მთავარიც მინდა გითხრა, იფიქრე და სულიწმინდასთან ახლო ურთიერთობაში იცოდეთ, შეიძლება დღევანდელი ჩემი ქადაგება თუ სწავლება თუ მოწოდება თუ რჩევა მხოლოდ ნაწილი იქნება გარედან დახმარებისა იმისა, რომ შენ შენს თავზე სულიწმინდასთან ერთად იმუშაო. უბრალოდ გაუფრთხილდე წარმოსახვებს რაღაცებს და თქვა, უფალო, გაცხადდი ჩემში. თუ შენ ჩემში გაცხადდები, ყველაზე ბედნიერი ადამიანი დედამიწაზე. ის ადამიანები არიან, ვინც ღმერთს იცნობენ. რის ჩემ ხარეზეა? რო შემეშლება ჩემ ხარეზეა? ის არ მეო, თუ შეგეშალა, აი ამის მე რო ნახო, ეშმაკს უნდა გითხრას, შე რო შეგეშალა, შე რო არ გამოგივიდა, შე რო ასეთი ხარ და ისეთი იყავი? ღმერთი არ უნდა დაიყვანო ჩემი გაგების დონეზე. ის იმდენად დიდია, რომ ნაწილ-ნაწილ მაცნობს თავს და უბრალოდ მე ამის გამო გაოგნებული ვარ. მისვინეთ? თუ მორწმუნე ღმერთით არ არის ასე ამოვნები, მაშინ მას ეკლესიაში გაუჭირდება ტვირთის დარება. თუ ღმერთმა ვერ აი ღმერთმა არ მოგცა განცხადება იმის, რომ შენ შეიმეცნო, რომ ღმერთი კი არ დაგევალა, რომ გიყვარდეს, არ შეგიძლია რომ არ გიყვარდეს. როცა მას გაიცნო, არ შეგიძლია რომ არ გიყვარდეს. როცა ის გვიცხადდება, ერთი რაღაც ხდება. ჩვენ ერთ დროს რაღაცაზე დამონებულები, შოკირებულები ვართ. ღმერთი სხვაგვარად გვიცხადებს თავს და გვეუბნება, მე იძულებით კი არ წაგართ მე იმ რაღაცას. მე დაგიმტკიცებ სიყვარულს, რომ შენ ერთ დროს ტყვე გახდე, ისევ ტყვე. შეხედეთ ეფესელთა წერილში, როცა ადრე უკითხულობდი ხოლმე, ვერ გებულობდი. ეფესელთა მე-4 თავში წერია, ავიდა მაღლობზეო და დაატყვევა ტყვე და ნიჭები მისცა ადამიანებსო. სულ ფიქრობ ღმერთო, რას ქვია ავიდა მაღლობზე და დაატყვევა ტყვე? მოდი უკითხულობდი. მე-9 მოხლიდან. ამისათვის ამბობს, მე-8 მოხლიდან.
მეოთხე თავი ეფესელთა მერვე მუხლიდან. ამისათვის ამბობს, ავიდა მაღლობზე, დაატყვევა ტყვე და ნიჭები მისცა ადამიანებსო. ავიდა მაღლობზე, ის დღეს ნიშნავს. მაღლობი ეს არის გოლგოთის მთა. ავიდა მაღლობზე და ცოდვის ტყვეს უთხრა, შენ ყველაზე უარგისი, შენთვის კვდები ახლა. ადამიანს ვერ შეუძლია დაიჯეროს, რომ ჩემთვის ხალხ პური ენანება რომ გადმომიგდოს და ათი თეთრი ენანება რომ მომცეს და მარადიულ სიცოცხლეს იღებს ჩემთვის ის, ვინც მოვიდა ზეციდან. ის ზეციდან მოვიდა, რომ ტყვე ცოდვისა ჩაეგდო შოკში და ეთქვა, რომ მე სხვაგვარად უყურებ საგნებს და ნივთებს. და ტყვე მე თვითონ იმდენი უნახე ჩემს ცხოვრებაში. იმდენი უნახე ჩემს ცხოვრებაში, რომ მეგონა, რომ ეხლა როზგი მოდის. კურთხევა მოდიოდა. მეგონა, რომ ეხლა აი რაღაცა ღმერთი ჩემი ცოდვის და ჩემ ბრალის მეში და პირიქით სიკეთეს ღებულობდი. და კიდევ უფრო ოცდებოდი, ეხლა უარესი არ დავემართ, მაგრამ იცოდეთ, ღმერთი ბოროტით არ ატყობს ადამიანებს. ღმერთი გაოცებით ატყობს ადამიანებს. ტყვეს ისეთ რაღაცას უკეთებს, ცოდვის ტყვეს, ნარკოტიკების ქვეშ მყოფს. მე არ ვიცი, რაიმე ხوارა ზავისიმე როგორ არის, დამოკიდებული რო არის რაღაცაზე. არ არსებობს ადამიანი, რომ რაღაცა არ კონდეს, რითაც ქვეყნიერება თუ ეშმაკი თუ ცოდვა ითრევს ადამიანს. მაგრამ ღმერთი ასეთ პიროვნებასთან მუშაობს და უნდა უთხრას, მინდა რომ იცნობდე. მინდა რომ იცნობდე. და რომ იცნობდე, მე ერთ რაღაცას გავაკეთებ. მე დაგიმტკიცებ შენ სიყვარულს და ისეთ რაღაცას გავაკეთებ შენ ცხოვრებაში, რომ ხელი გაგეშვება იმ რაღაცაზე და ჩემსკენ გექნება ლტოლვა. იძულებული სიყვარული სიყვარული არ არის. იძულებით ღმერთს არ უნდა რომ ვიყვეთ მასთან. კიდევ ერთხელ ვიმეორებ. იძულებით ეკლესიაში არ უნდა დავდიოდეთ. იძულებით არ უნდა ვიცავდეთ მცნებებს. ქრისტემ თქვა, თუ გიყვარვარ, ჩემი სიტყვა დაიცავით. არ უთქვია, იცი აუცილებლად დაიცავით, თორემ შუბში პირდაპირ. მან თქვა, თუ გიყვარვარ და ვისაც უყვარვარ, ჩემს სიტყვას დაიცავს. ვისაც უყვარვარ, ასე მოიქცევა. ღმერთს უნდა რომ ჩვენ გვიყვარდეს ის. გვიყვარდეს საკუთარ გამოცხადებაზე, საკუთარ შემეცნებაზე, საკუთარ გაგებაზე, რომ მე ღმერთო შენით გაოცებული ვარ. იცით, მე საერთოდ არაფერი რო არ გავაკეთო. საერთოდ რო არაფერი არ გავაკეთო. ღმერთი იცით, რომ ჩვენი გაკეთებულით ხშირად ვამბობ, რომ ჩვენ რაღაცას გავაკეთებ, რა თქმა უნდა, მე რო სინდისი მოვიწმიდო და როცა ტყვევდები სიყვარულით, რაღაცა მინდა მეც გამოვხატო და კი, გამოხატულება ერთია, რომ მე ღმერთისთვის მინდა ვიცხოვრო და რაღაცა ვიმსახურო, მაგრამ ეს არ არის დავალება ღმერთისგან. ღმერთის დავალება მიცნობდე, მთავარია. და დანარჩენს მე შენ თვითონ ამოქმედდები. მთავარია მიცნობდე. და მინდა რომ ყოველას დღეს აი აქ ვინც ვართ, ერთი რაღაცა გესმოდეს. მე აქედან წასულს თუ რაღაცა მჭირდება, მინდა რომ ჩემი შეხედულებები ღმერთზე შეეცვალოს. ის იმდენად დიდია. სულ ფიქრობ და ჩემი გონება და ტვირთი ვერ გაიხსნა ჯერ იქამს და იცოდეთ, ქრისტემ თქვა, ვინც ეძებს პოულობს. თქარ ღმერთო, მოსესავით მინდა გთხო სათხოვარი, მახირვინე შენი დიდება. რამდენად განსაკუთრებული და სხვანაირი ხარ ღმერთო, მინდა რომ ეს დავინახო მე და თუ დავინახე, მე შენს მიმართ ვიქნები უფრო მეტად დამოკიდებული, ვიდრე რომელიმე ნარკომანია რაიმეს დამოკიდებული. უფრო მეტად ვიქნები გაოცებული და ნასიამოვნები ღმერთით, ვიდრე რაიმეს შეუძლია ადამიანს სიამოვნება და რაღაცა მიანიჭოს პიროვნებას. თუ ადამიანს არ აქვს გამოცხადება, თუ ადამიანს არ აქვს შემეცნება, თუ ადამიანს არ აქვს სწორი ხედვა ღმერთზე, კიდევ მეორე დაიღლება ეკლესიის გზაზე. იმიტომ რომ ადამიანი ისეთი ქმნილებაა, ნებისმიერი რაღაცა წმინდება. ნებისმიერი რაღაცა წმინდება, მაგრამ ღმერთისთან ურთიერთობა არ მოგწმინდება, იმიტომ რომ ის მუდმივად განახლებადია და რწმენი და რწმენაში და დიდებიდან დიდებაში და ახლებურად და ახლებურად გაცნობს თავს. მე როცა პირველად მოვედი ეკლესიაში, სულ სხვანაირი წარმოდგენა მქონდა ღმერთზე. ეხლა სულ სხვა წარმოდგენები მაქვს ღმერთზე.
იყო დრო, როცა სულ სხვანაირად ჰქონდა ეს წარმოდგენები და გძალდება გზა და ის ლოცვა გეცემანიისა ჩემზე მოქმედებს. ის ლოცვა ქრისტემ შეასრულა ჩემთვის. განწმინდება მაო. განწმინდა ხვიჩა შეხედულება. და როცა განიწმინდება, იცით, გეგონება თვალი აგიხილა, გეგონება ქერცლი მოგძრა, გეგონება სხვანაირად დაინახე რაღაცეები და ამობ ღმერთო, რა დიდებული ხარ. ღმერთს უნდა რომ თვითონ როგორც დიდებული ეკლესიაც დიდებიდან დიდებაში გადადიოდეს. შემეცნების დიდებაში. იცოდეთ რომ ღმერთს ამოვნებს, როცა ადამიანში შემეცნების ზრდა მოდის. უნდა დააკვირდეს თვითოული ჩვენგანი, ხომ არ არის ჩემი განდიდება ენით, ენაზე მიკერილი სიტყვები. თუ ის გამოდის გულის სიღრმიდან, რომელიც გამიცხადდა უკვე. ჩვენ შეგვიძლია ვიმორდიდება ღმერთს, ჰალელუია, დიდება ღმერთს, დიდება და ეს ყველაფერი აქედან მოდიოდეს, ასე და არ მოდიოდეს აქედან. მაგრამ როცა გუში რა გააკეთა ღმერთმა ჩემთვის? ღმერთი როგორ მოქმედებს ჩემ ცხოვრებაში? ერთი რაც უნდა ილოცო, მე არ ვიცი, შვილებისთვის, მეგობრებისთვის, ღმერთო, გამოეცხადე მათ. გამოეცხადე მათ. გაეხსენი მათ. ისევე გიცნობდნენ, როგორც მე გიცნობ. ერთხელ იცით რომ ელისეი საიდუმლოებს უხსნი და მეფეს ისრაელისას, როცა მტერი მოდიოდა თავს ესხმოდა. თუ მტერი მოდიოდა დასავლეთიდან ღამე ღებულობდა გამოცხადებას ელისეი და მიდიოდა ეუბნეოდა მეფეო, დასავლეთიდან შემოვა მტერი. წავიდოდა მეფე გაამაგრებდა ჯარს დასავლეთით, მოდიოდა მტერი და ისრაელი იგერიებდა და ვერ შემოდიოდა. მერე თქვა ახლა მოული ესე თურქეთს და სომხეთს და აღმოსავლეთიდან დავესხა თავს. რისთვის ყავდა ღმერთი ელისეის თუ მას არ ეტყოდა, რის გაკეთ და უხსნიდა ღმერთი ელისეის რომ ეხლა აღმოსავლეთიდან მოდის მტერი, იქიდან ცდილობს შემოუვარა და იქიდან შემოვიდეს. მეფესეუნა, მეფე წადი, ეხლა აღმოსავლეთიდან მოდიან ისინი და გაამაგრე ჯარები. გაამაგრე, გაოცებული იყო მეფე და ესე რამოდენიმე მხარე ხა სამხრეთიდან დავცადო, სამხრეთთან იყო გამაგრებული. და მეფემ თქვა, ჯაშუში მყავს მე აქ. მაშინ მობილურები არ იყო, მაგრამ ვიღაცა გადასცემს ისრაელის მეფეს, როგორ გეგმავ მე და ის გეგმა მიაქვს, მერე ის როცა მე ამ გეგმის განხორციელებას ვიწყებ უბრალოდ იქ მხვდება და ვერაფერს ვერ უშვებ მას. ერთმა პიროვნებამ მოთხრა, იცი რას გეტყვი, მას ჯაშუში კი არ ყავს, მას წინასწარმეტყველი ყავს იქ. რასაც შენ შენს ბალიშზე ფიქრობ, მის ინტერნეტში არ ჩართული ეს და ის ტელევიზორში უყურებს ამ ყველაფერს და მეფეს აჩვენებს, ნახე როგორ ფიქრობს. ვინ არის ეგ? ელისეა უთხრეს. ელისეა ცხოვრობს აქადაკ და ალყა შემოარტყა, იცით, ჯარი მაშინ. დღეს ცოტა უფრო სხვაგვარი ჯარები, მაგრამ კბილებამდე შეარაღებული. და ისინი ძალზედ გამწარებულები იყვნენ, მეგობრები დაკარგეს, იქაც და იქაც და იქაც წააგეს ბრძოლები და ერთი კაცის გამო, რომელიც ამ სახლში ცხოვრობს ახლა. ესეთ ხმა მინდა. გამოვიდა გეხაზი და უყურებს ამ ხელა ჯარს, რომელსაც ცოტა ხანში არაფერი არ დაუდგება წინ, ვერაფერი ვერ დაუდგება წინ და გადაბუგავს მთელს აი ამ ჩვენს პატარა ქოხს, რომელშიც ელისეი ცხოვრობდა. და რა თქმა უნდა, სიკვდილის წინ ყველა ნერვიულობს, ყველა განიცდის, ყველას რაღაც ემოციები აქვს და გეხაზი წარმოდგენილი მაქვს ესე. და ვინ შეიძლება იყოს გეხაზი? გეხაზი ტრიალებს, ტრიალებს ესე ძაღლი რო თავის კუდს დაზდეს უკან, რო ნერვიულობისგან, მაგრამ ელისეი რო გამოვიდა შვიდად, წნარად. საიდან სიმშვიდე? იცნობ ღმერთს და იქიდან. ხედავ ღმერთს და იქიდან. მაგრამ გეხაზი, რომელიც არ იცნობს ღმერთს, თითოეული ჩვენგანი შეიძლება იყოს. იცით, რაღაცა მინდა თქვა. თუ განსაცდელში არ ჩაგაგდო ღმერთმა, სიყვარულს ვერ დაგიმტკიცებს. უშვებს ღმერთის ზოგჯერ განსაცდელში, რომ მერე მოუვიდეს და სრულად გამოგეცხადოს, თუ როგორ უყვარხარ და როგორ არის შენ მხარეზე. ზოგჯერ განსაცდელში მე კარგი ვარ წმენდა რა ღმერთი, ის ღმერთი იქნება, ბიბლიაც არ არის მართალი, იქნება ყველაფერი ისეა იქნება და ამ დროს როცა ადამიანი გამოცდას გადის, სულ ყველაფერი თავზე ემხობა, როცა ღმერთი მოძდაობნა, მე შენს სრულყოფილებაზე არ მქონდა გათვლა, მე მინდა დაგიმტკიცო, რომ მე შენი ღმერთი ვარ და შენ მხარეზე ვარ.
ყველა გეხაზს გავს, ვისაც გამოცხადება არ აქვს. გეხაზი, რომელიც ფოთშია ჩავარდნი და ფოთიალობს, რა ეხლა ისე იქნება, ისე იქნება, მე არ ვიცი რა სიტყვებს ხმარობ და ელისეებნა, ჩვენ უფრო მეტნი ვართ გეხაზს, ჩვენ უფრო მეტნი ვართ. როგორ ვართ ორნი ამ ათასობით ჯარისკაცზე მეტნი და უფრო ძლიერები ვიდრე ისინი? გამოცხადება ვისაც აქვს. ხშირად გონიათ ხოლმე ეს ადამიანები ვერ არიან ჭკუაზე. მაგრამ ვისაც გამოცხადება აქვს, ის სხვაგვარად უდგება მოვლენებს, მისვენეთ განსაცდელში და რთულ სიტუაციებში. პიროვნებები ღმერთს უფრო ახლოს ხედავენ. ვისაც გამოცხადება აქვს, ის მოვიდა უკვე ჩემთან და აქ არის ჩემს გვერდით. ცეცხლში ჩემთან ერთად არის. ზღვას გამიპობს ახლა ცოტა ხანში. როცა ზოგიერთები მოსეს მოკლა უნდოდა, თო წერია, როცა მოსე ზღვის გაპობაზე მუშაობდა ღმერთთან, მათ მოსეს მოკლა უნდოდათ. მისმინე განსაცდელი მშვენიერი საშუალება, რომ ღმერთთან ახლოს იყო და გაიცნო ის. იობისთვის განსაცდელი გახდა ღმერთის გაცნობის. დანიელისთვის ლომებს რო დაუკეტა პირი ღმერთმა, უფრო ახლოს გაიცნო ღმერთი და კიდევ უამრავი რამ შეგვიძლია ვნახოთ ჩვენ, თუ ღმერთი როგორ მოქმედებს. ამიტომ როცა ზოგჯერ ღმერთს შევყევართ რაღაც სიტუაციაში, ნუ ვართ გეხაზის მსგავსები. ღმერთო, სულ რომ აი ეს შემოყვე ღრმად ცეცხლში, ვიცი რომ ეგ ბოლოს შენ ხარ. ვიცი რომ შენ ჩემთან ხარ და შენ მელოდები. ვიცი რომ შენ გაქვს შენი სიკეთე ჩემთვის გამზადებული. ვიცი რომ შენ სხვაგვარი ხარ და მე მინდა გიცნობდე შენ და რომ გიცნობ, თუ გიცნობ გენდობი კიდევაც. ნუ ერთი რაღაც დარჩენოდა ელისეის, რა უნდა გაეკეთებინა? ელისეის სიტყვა არ ესმის გეხას და გეხაზის სიტყვა არ უნდა გაიგოს ელისეემ. გეხაზის ფეთებას არ მიიღებს ელისეი, ელისეის სიმშვიდეს ვერ ღებულობს გეხაზი. რა უნდა გაკეთდეს ამ დროს? ყოველთვის იცოდე, თუ კი ვიღაცა შენს გვერდით სხვა ენაზე ლაპარაკობს, შენ ლაპარაკობ ღმერთის ნებაზე, შენ ლაპარაკობ ღმერთის კურთხევაზე, ყველაფერი სიკეთეთ გეწევა, ასე შემდეგ და ის ლაპარაკობ რა უნდა გააკეთო? უნდა დაასხა ხელი და უთხრა უფალო, ლოცულობ, რომ მასაც აეხილოს თვალები, მანაც გაგიცნოს, მანაც დაგინახოს, მანაც დაინახოს სულიერ სამყარო ისე როგორც მე ვხედავ. და გეხაზს რომ დაადო ხელი, ჰოპ გეხაზი. შეხედე. და ის არმია, რომელსაც ალყაში ყავდა ელისეი და გეხაზი, რამოდენიმე ათასეული ზეციური მხედრობით იყო ალყა შემორტყმული. დააბრმავა ამ ზეციურმა ჯარმა ეს ჯარი, რომელიც მიწაზე იდგა და მეფისგან იყვნენ გამოგზავნილი, წაიყვანეს ქალაქის ცენტრში, ყურმო კიდული ასე და მიიყვანეს და ისრაელებს უნდა დაეხოცათ ისინი. ელისეემ უთხრა, თქვენ არ დაგიტყვევებიათ და ვერც დახოცავთ, ამიტომ აქეიფეთ და გაუშვით. ეს ქვია აქეიფე, მტერი როგორ უნდა აქეიფო? ჩქარა სუფრა გაშალე, დიდი ათასობით კაცი უნდა დაჯდეს სამ სუფრას, მოიტანეთ საჭმელი და იქეიფა მტერმა, თვალი აეხილა მტერს, რომ ალყაშია უკვე ისრაელს ყავს დატყვევებული. სინამდვილეში ღმერთმა დაატყვევა. მისმინეთ, რთულ სიტუაციებში რას ხედავ? ხედავ ღმერთს, ღმერთი ძლიერი ომში, რომელსაც ვიცნობ მე, რომ ის ჩემს მაგივრად იომებს. როცა დადგება რთული სიტუაციები, მე შემიძლია გეხაზს ვგავდე, შემიძლია ელისეებს ვგავდე. ეს იმაზეა დამოკიდებული, რა დონის გაცხადებაა ჩემში, რა დონის ნდობაა ჩემი ღმერთის მიმართ, რა დონის გამოცდილება მაქვს დაგროვილი, რომ ღმერთს არ მიუტოვები ვარ, არც აქ და არც სხვა დროს არ მიმატოვებს. ერთი სიტყვით, იმის თქმა მინდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს შენს ხედვას ღმერთზე. თუ შენ ღმერთს იცნობ ისეთ დიდებულს, როგორც ის არის, და ის გაცნობს თავის თავს, მასთან ერთად ცხოვრება შენთვის ნეტარება იქნება. მასთან ერთად სიარული იქნება ბედნიერება, იმიტომ რომ შენ არ დაიღლები უფლით და არ დაიღლები მასთან მოზიარობით და ურთიერთობით, იმიტომ რომ ქრისტემ თქვა, ჩემი უღელი, რა არის უღელი? სწავლება. ჩემი უღელი სასიამოვნოა და ტვირთი მსუბუქი. არის ოცა ადამიანები შეკრავონოდი ტვირთს და მხრებზე დაადებენ ადამიანებს და თვითონაც ვერ შეძლებს მისი ტარება და სხვა როგორ შეძლებს ამის გაკეთებას. ჩვენ რომ მოვდივართ ეკლესიაში, მრავალ სახის თემებს ვისმენთ. დაფიქრებულ ხარ, საიდან დაიწყო უკვე აღარ ვიცი მის შესრულება?
ჰქონია თორეს რა რომელი და დავიწყების შესრულება რომელი უფრო ღმერთო დავიწყა მითის მეორე კვირა სხვა თემა არის კიდე მე კიდე რა თქმა უნდა ყველაფერზე საჭირო რომ ისმინო და იცოდე და კონდეს ხელ მაგრამ ყველაზე პირველი რაც უნდა გესმოდეს უნდა იცოდე ვინ არის ღმერთი და ის ვინ არის ჩემთვის თუ ის ჩემ ხარეზია თუ მან თავისი სიყვარულის მტკიცება დაიწყო ედემის ბაღიდან რომ არ მიგვატოვებდა და ყველაფერი გააკეთა იმისათვის რომ თელკაცობრიობის ისტორიას რო გადავხედოთ ერთი ნატურა ქონდა როდის შეხვდებოდეთ ჩვენ ისევ ერთმანეთს და ჩვენ უნდა განვიწმინდოთ ჩვენს წარმოსახვებში მასთან დამოკიდებულებაში იცით ლიძიას აქვს ერთი ძალიან კარგი მიუზიკლი რუსული ასეთი ტექსტი არის ამ მიუზიკში და კარგული სამოთხე შენთვის და ჩემთვის ამიტომ გეძებდიო ღმერთმა იცით როცა ედემიდან ადამი წამოვიდა უნდა წამოსულიყო მეტად ცოდვა ჩასახლდა ადამიანში და ეხლა ცოდვები დაიწყებ და გამოვლინებას ცოდვა ეშმაკის თესლი ადამიანში და ეშმაკი დაიწყებ და გამოვლინებას და შეხედეთ ღმერთმა რა მონსტრი შექმნა რა მხელა ცოდვები გამოდის ადამიანისგან სინამდვილეში ღმერთისგან კი არ გამოვიდა ადამიანი მაირჩია გაყოლოდა და ქმარი ყოლო და ცოდვა ბუნება ეს არის ქმარი და ადამიანი გახდა ცოდვილი გაყვა ისეთ ქმარს ისეთ ქმარს გაყვა რომელსაც ეშვები აქვს რქები აქვს და ისეთი ცოდვები გამოვლინდა დღესაც აი მე რა გავიგეთ გორში რა გააკეთა იმ კაცმა რა ჩაიდინა 8 წლის და 9 წლის გოგოს რა გაუგეთ ან ვიდეოთ იღებ და ამწამებას ჩვენს თვალწინ ხდება ადამიანები როგორ სრიან ერთმანეთს და როგორ ხოცავენ და როგორ რეებს ჩადიან ადამიანები და ეს ყველაფერი მოსალოდნელი იყო თუმცა ღვთის ხატათი იყო და ღვთის ჭურჭელი იყო შექმნილი მაგრამ ადამიანი გაყვარა ცუდ ქმარს რომელსაც ცოდვა ქვია გახდა ცოდვილი და უამრავმა ცოდვებმა დაიწყეს გამოვლინება ეხლა როცა ჩვენ ქრისტესთან ვართ ბიბლია ამბობს ძველმა განლო ეხლა ყველაფერი ახალია ჩვენ ხელმეორედ ვიშვით და ეხლა ჩვენ უნდა სხვაგვარად ხედავდეთ საგნებს რომ ღმერთს ჩვენი განდევნა კი არ ჩვენი მიზიდულობა უნდა რომ მინდა შვილო მიცნობდე და კარგული ძე რომ მიბრუნდა მამასთან აცნობდა თავს არა ვარ ღირსი შენს ძედ ვიწოდებოდე მამას ის არ უნდა და რომ ეხლა გამაცანი შვილო შენი თავი მომიყევე აბა ერთი რომ დახარჯე სამდენი რომ წაიღე ყველაფერი და გაფლანგე თავაშობული ცხოვრებით აბა ერთი რას განიცდი აქ მომიყევე მამას ერთი რაღაც უნდა და სულ არ მაინტერესებს შვილო გაფლანგე ისევ თანა გააქვს თუ რა გააკეთე მინდა ერთი რაღაცა არა ვარ ღირსი ხა ჩქარჩქარა ლაპარაკობს ეს ძე რომ დაბრუნდა და კარგული ძე არა ვარ ღირსი შენს ძედ ვიწოდებოდე მიმიყე როგორც ერთი მსახურთაგანი მამას სხვა ინტერესი აქვს რა არის მამის ინტერესი მინდა რომ იცნობდე მინდა რომ იცნობდე მინდა რომ იცნობდე შვილო მე შენ როგორ წარმოსახვებში ჩამსვი შენს თავში ეგეთი არ ვარ შენ გონია ახლა გაფლანგულს დავიწყებ ხა სადახარჯე საწაიღე აა ესე იგი შენ თავაშობული ცხოვრებით იქ რო წახვედ მომისმინე ახლა მამაზე არასორი წარმოსახვა ეშმაკის ნამუშევარია დაკარგული ძე ბრუნდება და შეხედეთ რა დაბღაჯნილი აქვს წარმოდგენა მამაზე რომ мама ისეთი რომ ყველაფერში ჩაუკირკიდდება ახლა კარგი იყო არა რომ წახვედი კარგი იყო არა რომ მოითხოვე ქონება კარგი იყო არა რომ ფლანგავდი და ჭამდი ბაში არ ფიქრობდი არა мамаზე იცით მას ქონდა წარმოდგენა мама ჩემ იმდენად პატარა იმდენად გაღიზიანებულია იმდენად ჩემს წინააღმდეგარი ყველა მისი შეხედულება რომ მივალ უნდა მოასრო ჩქარა უთხრა იქნებ გაუნეიტრალო მას აი ასეთი დამოკიდებულება ჩემს მიმართ და ჩქარჩქარა ლაპარაკობს мама ვარა ვარ ღირსი შენს ძედ ვიწოდებოდე მიმიღე როგორც ერთი მსახურთაგანი შვილო საერთოდ რას ლაპარაკობ თუ გესმის აზრზე არ ახარ ასაკეთებ მაგრამ ერთი რაღაცა მინდა გითხრათ ჩქარა და მოიყვანეთ ناسოკი ხბო დღეს ზეიმია ჩვენ სახლში შვილი დადის და გაოგნებულია სად არის რუსული სიტყვა უპრიოკ სად არის ეს თითისტაკება რა იქნა ის ქონება კაი იყო რა რომ მიქონდა და ეს წარმოდგენები რომ мама ასე მოითხოს ყველაფერს და ნელ-ნელა ემსხრევა ხედავს мама გაღიზიანებულიც კი არ არის ცეკვავს შვილი დაბრუნდა და თავარი რაღაც მოხდა იცით ჩვენ ყველას ყავს შვილები და ღმერთს უნდა ძალიან რომ ჩვენ мамას უგავდეთ და ჩვენ შვილებთან დამოკიდებულება ვისწავლოთ რომ შვილი უფრო ძვირფასია ვიდრე რაღაცა და
ჩვენ უფრო დიდები უნდა ვიყოთ ვიდრე შვილები, როგორც მამები. მამები არა ფიზიკურად, მამები სულიერ ასაკში და სულიერ დონეზე. ამიტომ მამის მთავარი აზრი იყო ის, რომ რა გავაკეთო, რომ ჩემ შვილს გავაცნო ჩემი თავი. ერთი სიტყვა გამახსენეთ. თუ მამამ ელემენტარულად გაუხსენა და უთხრა, რა იქნა ის ქონება? საწაიღე, სადგაფლანგე. მამა სხვა რამეს აკეთებს, რუსული სიტყვა აბრატნი, საწინააღმდეგო მტკიცებულებას აკეთებს, რომ ჩემთვის არაფერს მნიშვნელობა არ აქვს, შენ ახარ ჩემი მნიშვნელობის საგანი. ჩემთვის ყველაფერი ხარ და მინდა იცოდე, რომ მე შენი ვარ და შენთვის ვარ. იცი, მონ ბიბლია აქვს, რომ მომსახურესულები არიან ანგელოზები, ჩვენ კი ღმერთმა ზეციდან გშვა და როგორც შვილები მიგვიღო და ვართ მისი შვილები, რომლებიც არც სიცხლის ნდომისაგან, იოანეს პირველი თავის 11-12 მოხლები, არც ხორცის ნდომისაგან, არც მამაკაცის ნდომისაგან, არამედ ღმერთისაგან იშვნენ. ღმერთმა გშვა ჩვენ ქრისტეს, რომ ჩვენ მას მსგავსებოდეთ. მოდი შევხედოთ მეორე ძე როგორ ლაპარაკობს. ეს არის მეორე ძის არასწორი წარმოდგენა ისევ მამაზე. მეორე ძე სახლში ყავს, მაგრამ ისიც არ იცნობს მამას. ზოგი ეკლესიაში დადის და არ იცნობს ღმერთს. ისე როგორც შეიძლება დაკარგული არ იცნობს და გადავარდნილია გზიდან, მეორე ძმა, უფროსი ძმა, ბიბლია ამბობს, რომ წასული იყო და რომ მობრუნდა, სახლში რაღაც ზეიმია, რაღაცა დიდი ამბავი არის და რომ მობრუნდა სახლში, უფროსი ძეო მინდორში იმყოფებოდა, რომ დაბრუნდა სახლში, მიუახლოვ და გაიგონა სიმღერა და ცეკვა. პრასლავნია მიდის აქ. ნახეთ, როგორი დამოკიდებულება, როგორ იცნობს ის მამას, როგორ იცნობს ის ღმერთს. ეს იგავი ქრისტე მოიყვანა იმისაც, რომ ადამიანებს შეხედულება შეეცვალათ ღმერთზე. დაუძახა ერთ მსახურთაგანს და კითხა: ეს რა ამბავია, რა ხმაურია ჩვენ სახლში? მან უთხრა: შენი ძმა მოვიდა და მამა შენმა ნასუქი ხბო დაკლა, ვინაიდან ჯამთელად მიიღო იგიო. ეხა ეს ფიქროს. ვაუ! მამა ჩემს შეხედე და შეხედე, თვითონ რო დონე არ ყოფნის, მამას ასამართლებს. თვითონ რო არის დაბალი შეხედულების, მამისგან კითხვა დაიწყო და ნახეთ რა სამს. ის კი გაბრაზდაო და შესვლა არ უნდოდა. ხშირად ზოგიერთები ღმერთზე ბრაზდებიან, თუ რატო გაუკეთა სიკეთე იმას, ვისაც შეიძლება მე სხვაგვარად მოექცეოდი. და მამამისი გამოვიდა და სთხოვდა: შვილო, შემოდი ჩემს სიხარულში, შემოდი ჩემს გაგებაში და ჩემი დონე შენშიც გაცხადდეს. მან კი უპასუხაო და საყვედურებს ეუბნება: მამა, აგერ რამდენი წელია გემსახურები, არასოდეს შენი მცნებებიდან არ გადამიხვევია და ერთ თითიკანიც არ მოგიციაო ჩემთვის, რომ ჩემს მეგობრებთან მემხიარულა. და უყურეთ, ჩემი ძმაზე კი არა, ჩემი ძმა მობრუნდაო. ხოლო როცა მოვიდა შენი ძე, ძმათაც კი არ მოიხსენიებს. როცა მოვიდა შენი ძე, ისმინეთ, არ ემსახურო ღმერთს, თუ როდესღაც უნდა მოხვიდე და მერე უნდა გაოცხა და იცი, მე შენ გემსახურე და აი ეს რატო აკურთხე და იმან რატომ, იცი, ჩვენ იმიტომ მოვდივართ, რომ ვიცნობდეთ მას, ვემსახუროთ მას. არ შეიძლება აქ ჩანს თითოეული ჩვენგანი, როგორ შეიძლება განაწყენდეს ადამიანი ღმერთზე. პიროვნება განაწყენდა მამაზე და იქით ასწავლის: შენ არახარ კაი კაცი. კაი კაცი რო ყოფილიყავ, თიკანს მომცემდი და ჩემს ძმაკაცებთან ერთად ვიქეიფებდი. რომ სახურობ ამდენი წელია, რითი გადამიხადე? აი რითი გადამიხადე? და მამა ეუბნება. ნახეთ მამის პასუხი. ხოლო როცა მოვიდა შენი ძე, რომელმაც თავისი ქონება მეძავებთან გაფლანგა და ეუბნება: და შენ მოხვედი და ნასოქი ხბო დაუკალიო, ნიჩივო სებე. ის ნახე ერთობა და ეს. იცით, მამის გული ისეთია და დედის გული ისეთია. ერთხელ მახსოვს, არ დამავიწყდება ეს მომენტი. ერთი ჩვენი და გორში, რომელსაც ყავდა ჩემზე უფროს და როვიდა: ბიჭი, ვანომ იცის ის, მარგო. შვილი ყავდა, შენ არ გეხსომება ის, ზურაზე უფროს და როვიყოს, მაგრამ ის აფხაზეთ სომში ომობდა და კანტუზია მიიღო იქ.
რო ჩამოვიდა ვეღარ იყო უკვე ჭკუაზე. ვეღარ ლაგდებოდა, ოჩიკას დაალევდა, თვარც დაალევდა, არეული იყო სულ. რამდენჯერმე მშობლების დახოცვა უნდა და ხან ვიღაც მოკლ, ხან რაღაც ერთ სიტყვით ამწარებდა ყველას, მშობლები ისე ყავდა გამწარებული, თვითონ რო გვიყვებოდა რომ ვეღარ უთმენდნენ და ვეღარ იტანდნენ უკვე, სასიკვდილოდ ყავდა რამდენჯერმე გამეტებული. მაგრამ ერთ დღეს ის წავიდა და სიმამრთან გოგოთ, ну, ცოლის ცემა და რაღაც და ერთ სიტყვით რო ვეღარაფერი ვერ აკავებდა იმ დროში, საწოლში მოკლეს. ნასვამი გათიშული უკვე, ის ძალიან ძლიერი იყო და რო აღარ რო დაიძინა და რაღაცა ცული ჩაარტყეს თავში და გაუხეთქე შუაზე. იმიტომ რომ აღარა ვერაფრით ვერ აჩერებდა და ვერავინ ვერ აჩერებდა. იც რა იყო პირველი რეაქცია? ვაიმე შვილო, შვილი რომელსაც შეიძლება უნდა მოეკალი შენ, რო გაიგო რომ შვილი მოკვდა, დედაც აქეთ კვდება. ვის გამოტირიხა, რომელიც კლავდა თუ განერვიულებდა და ყველაფერი? არა, ის ყველაზე ცუდი, ყველაზე ცუდი შვილო და ასე იქ იყო ერთი ამბავი. თითქოს უნდა დაესვენა ყველას, მაგრამ არა, დედა მისი გენები ყვირის. ცე ჩვენ ღმერთის შვილები ვართ. როგორი ცუდებიც არ უნდა ვიყოთ, რაღაცა რომ მოგივიდეს, ბიბლია ამბობს, ძნელია უფლის თვალში სიკვდილი მის წმინდანთა. ღმერთი ვერ ღმერთს მთლიანად ანადგურებს, როცა ვიღაცა კვდება. მისთვის ეს დამანგრეველი არის, როცა ვიღაცა მისი შვილებისგან ურჩობის გამო იქნება თუ რის გამო რაღაცას განიცდის. რისი თქმა მინდა, აი აქ ჩვენ ხედავთ ორივე ძმის არასწორ დამოკიდებულებას მამის მიმართ. მამამ კი უთხრა, შვილომ, შენ მუდამ ჩემთან ხარ და მაინც არ მიცნობ და ყველაფერი ჩემი შენია. არ ვიცი რის გამო ხარ შვილო გაოგნებ, ყველაფერი რაც კი შევქმენი სამყარო, 3 ტრილიარდი გალაქტიკა შენია. არ ვიცი რა წვრილმანზე იმაშები, რაღაცა წაიღო შენმა ძმა და იქ რაღაც გაუფლა. ის მკვდარი იყო და გაცოცხლდა, მაგრამ უნდა გვიხაროდესო და მხიარულობდე, სხვანაირი დონე უნდა გქონდეს, ვინაიდან შენი ძმა ეუბნა, ჩემი შვილი კი არ. იქ ხო უთხრამ, ეს შენი ძე, ეს შენი უპრიოქს უკეთებს და რაღაცა თიცდაკებს, ეს შენი ძე, მამა შესწორებას აკეთებს, ეს შენი ძმა. ეს შენი ძმა მკვდარი იყო და გაცოცხლდა, დაკარგული იყო და გამოჩნდა, შეიცვალა შეხედულება. დასასრულს მე არ მინდა რომ დიდხანს გავაგრძელო ეს თემა. უდიდესი მნიშვნელობა აქვს მორწმუნე რა ხედვას ატარებ ღმერთზე. ერემიას რაცა იერუსალიმი გადაბუგული იყო, შენი წყალობით ვდგევართ ღმერთო. და რუსულ თარგმანში წერია: შენი თანაგრძნობა არ გამოილევაო ჩვენს მიმართ და ყოველდღე ახლდება შენი თანაგრძნობა. თანაგრძნობა ესეთი რაღაცა რომ ღმერთი არ არის გულგრილი ჩვენს მიმართ, გვეთკინა რაღაც არ გამოგვივიდა ღმერთზე, როცა გაქვს გამოცხადება და შეხედულება შენი გაწმენდილია მასზე, რომ ის რელიგია არ არის, რომ ის პიროვნება და მან შექმნა სამყარო და მას უნდა რომ შენ როგორც მიმღები მისი მსხვერპლისა იესო ქრისტესი, მისი შვილი დედამიწაზე დადიოდე და დღითი დღე ემსგავსებოდე მას. ეს შენი ძმა, ეს შენი შვილი კი არ, შვილო, ეს შენი ძმა. ჩვენ ხშირად დამოკიდებულებაში იცოდეთ, ყველაზე მძიმე მამისთვის იცი რა არის? როცა შვილები კამათობენ და გონიათ რომ რომელიღაც მხარეს უფრო მეტად ვართ. მამა ჩემს 4 შვილი ყავდით, მამა ჩემ გარდაიცვალა და ესე დაიჭერდა ხომ თითებს. აა, კეიპობდნენ კაცო, მომაჭე რომელ თითიც გინდა, ისე ერთნაირად მეტკინება ყველა. რომელიც გინდა მომაჭერე. ანუ მიანიშნებდა რომ თუ მე ახლა ერთ ხარეს ვიქნები, მე მაინც წარმოადგენდა ხო და არა, ლევანის მიმართ უფრო უკეთესად იყო, არა გოჩას უფრო დიდ პატეს, არა ნუგზარიზე იყო გადაყოლილი როგორც პატარაზე. და ყოველთვის ეშმაკს უნდა გითხრა, რა არა ესესია, მაგრამ შეუძლებელი არის ის ყოლას мама. мамаო ჩვენოს ლოცვა ქრისტემ ასე თქვა, ესე კი არა, мамаო ჩემო, мамаო ჩვენო, მას ხვები წავს. და ის ყოლას მიმართ არის კეთილი. და მას უნდა რომ ჩვენ ვიცნობდეთ მას და რა დავრჩეთ ჩვენს უსულო მდგომარეობაში, არა, ვიცნობდეთ მას და ემსგავსებოდეთ მას. დღითი დღე
ყველაზე დიდი სიამოვნება მშობლისთვის არის, როცა შვილი გაიზარდა იმ დონეზე, რომ რაღაცეები ესმის უკვე, რაღაცებს ხვდება უკვე. იცით რა უნდა ღმერთს? მას უნდა, რომ მამები ყავდეს ეკლესიაში. პავლე მოციქული ამბობს, მეკშობეთო თქვენ ქრისტეში, ცოტა მამები ყავთ. იცით, ღმერთისთვის მამობა უნდა რომ გაზიარებული იყოს და მამობის ასაკი და მდგომარეობა მოგცეს ჩვენ, რომ ჩვენ მისი მსგავსები რწმენი და რწმენაში და დიდებიდან დიდებაში გადავდიოდეთ. ამინ. ვიცნობ რა მას, ვე მსგავსები მას და მინდა რომ როგორც ის მექცევა მე, მეც ისე მოვექცე სხვებს. ბიბლია ამბობს, მიიღეთ ერთმანეთ ისე, როგორ? როგორ ღმერთო მაპატია ყველაფერი და დამაცადონ მაგათ მე ვაჩვენებ სეირს. გვაპატია ჩვენი ცოდობის, როგორ ჩვენც ვაპატიებს ხელშემწოდებს ჩვენს მიმართ. მიიღეთ ერთმანეთ ისე, როგორც ქრისტეში მიიღეთ ღმერთმა. მე როგორ მიიღო ღმერთმა? საერთოდ არ უყურებს ჩემს ნაკლებს, ჩემს არასრულ ყოფილებას ღმერთი არ ითვლის. ის იმდენად დიდებულია, რომ საერთოდ ვერ ხედავს ისრაელში ნაკლს. განა არ არის ნაკლი, ვერ ხედავს. ჩვენ როგორ ვიცით? ადამიანში შეიძლება ბეწვი დავინახო იას თვალში აქედან, ბეწვს ხედავ. ქრისტე თქვა, როგორ ატარებ შენს თიც თუ შენს საქმიანობას შენი დის თვალში, როცა შენს შიგნით დირეს ვერ ხედავ. მოდი ჯერ შენს თავს და შენ ცოდვის მდგომარეობას მიხედე და მე გაიგებ, როგორ უნდა ამოიღო შენი დისგან რამტკივნეული არის ეს, როცა საკუთარ თავზე მუშაობ. იცოდეთ, ღმერთი არ გვედავება ჩვენს არასრულ ყოფილებას და გვღებულობს როგორებიც ვართ. ამინ. რომელთა 15:7 ამბობს, თქვენც მიიღეთ ერთმანეთ ისე, როგორ უნდა მივიღოთ ერთმანეთი? როგორ უნდა მივიღოთ? ღმერთო არ დაინახო ჩემი არასრულ ყოფილება. ღმერთო, აი ეს მე ძალიან მტკივარ, რომ ჯერ კიდევ მე ასეთი ვარ, მაგრამ შენ ასეთს ვღებულობ, მაგრამ მე ისეთ, როგორიც ეგ არის, საერთოდ არ მივიღე. შენ დამაცადე, მოიცა და ჩვენ იმ წუთში გადავდივართ ამაზე, მუქარაზე. მე ვიცი, რასაც გავაკ. დამაცადე ერთ წუთი და როცა ჩვენ არ ვიქცევით მამის შესაბამისად, გახსოვთ იესო ქრისტე მოიყვანა მაგალითი. 10000 ტალანტი აპატია. ერთი ტალანტისთვის ადამიანებს 10 წლეულები უნდა ეშრომათ. და 10000 ტალანტი იმდენია, რომ ვერასდროს ვერ გადაიხდიდა. ჩვენი ნაკლოვანება და ცოდვასთან ისე ვარ დაცემულები, ვერასდროს ვერ გადაიხდიდა. ბატონმა რო დაინახა და ღმერთმა რო დაინახა, რა გააკეთა? ყველა ვალი, თქვა, წადი მოიყვანე ცოლშვილი. გააყიდეთ მის ცოლშვილ და ვალი უნდა გადამიხადოს. ჩაუვარდაო ბატონს მონა ფეხებში და უთხრა, ეს არის მე-18 თავი მათე სახარების დარწავი კითხავ ახლა. ჩვენ ძალიან მოწყალებას ვითხოვთ ღმერთისგან, ღმერთო შეგვიწყალე. ხო, შემიწყალე ღმერთო, იმიტომ რომ მე არ შემიძლია ამ ხელავალის გადახდა. არ შემიძლია მე გავხდე სრულ ყოფილი, იმიტომ რომ ძალიან დიდი მაქვს ვალი შენს მიმართ. 10000 ტალანტი, ქრისტე, ეს შემთხვევით არ მოიყვანა 10000 ტალანტი, ჩვენ ღმერთის ძალიან დიდი ვალი მაქვს. რა კი არ ქონდა რითი გადაეხადა, ისევ ღმერთის სიდია და ისევ ბატონის გულმოწყალება. აქ ქრისტე ასწავლის, ღმერთი იმდენად დიდებულია, ეს იგავია. მართლა ბატონი კი არ არის, ის ღმერთია და თქვა, ცოდვილს მე ყველაფერს პატიობ. წადი, არაფერი ვალი არ გაქვს, არც ცოლშვილი, არც შენ, არც წადი, ყველა ვალი ნაპატიები გაქვს. გამოვიდა ბედნიერი. ბატონმა ყველაფერი აპატია. მიიღო ისეთი როგორიც არის. გამოვიდა, მობრუნდა და დაიჭირა თანა მონა. 100 დინარი ემართა, ეს რამდენია? 1 ლარი. რაღაც ძალიან მცირე. ყელში წაწუდა და უთხრა: "მოიტან, მოიტან. არ მოიტან? ისე არ გააკეთე? ესე არ იქნება? ესე თუ ისე?" და ხშირად ეცოდეთ, მოდი სხვას უნდა დავინახოთ სადღაცას, ჩვენი თავი შეიძლება ვიპოვოთ იქ. მე ჩემი თავი მინდა დავინახო იქ, როცა ვიღაცას მოუჭერ და მოთხოვნით დავაყენებ. იცი რას ყოველთვის გახსოვდეს, რომ შენ არ მოგიჭირეს იქ. და ბიბლია ამბობს, გაოცდნენო ანგელოზები. მონები გაოცდნენო წერია. მონებმა რომელმაც ნახეს ის სურათის და უყურებენ ამ სურათსაც, გაიქცნენ და ბატონს უთხრეს: "ბატონო, ბატონო, იმაში რომ წურა შენ, ბატონო, ბატონო, ისე ისინი არ ერებოსულები აქრო იყვნენ. ბატონო, ბატონო, შე რომ მონას აპატიე, ის მეორე მონას აღჩობს ახლა." გამწარდაო ბატონი. და შეცვალა შეხედულება. შეცვალა შეხედულება. მოიყვანეთ ეს მონა, დევნა.
მე შენ 10000 ტალანტი გაპატიე. შენ მარადიული დაღუპვა მოგიტევე. და მიგიღე ჩემ შვილთა რიცხვში. ნუ თუ არ გეკადრებოდა რომ შენც ისევე შეგეწყალებინა, ასე წერია. შენც ისევე შეგეწყალებინა. შენი თანამონა როგორც მე შეგიწყალე შენო. ნახე როგორ წერია. მაშინ მიუგო მას თავისმა ბატონმა 32 მოხლულებ კითხულობ და უთხრა ბოროტო მონავ მთელი ვალი მოგიტევე შენ რა კითხოვე განა არ გეკადრებოდა შენც შეგეწყალებინა იცოდე ვისაც არ უნდა მართებდეს შენი შეიწყალე აპატიე დაუშვი რომ შენზე ცუდ რაღაცებს გააკეთებენ ეს ტესტია ეს გამოცდაა ეს საჭირო არის რომ ერთმა გამოგცადოს შეგიძლია თუ არა ისეც არაფერს არ გაგიკეთებენ ადამიანები 100 დინარს რო აცდეს 10000 ხო გეპატია შენც გევალება ნუ თუ არ გეკადრებოდა ისევე შეგაწყალებინა შენი ამხანა გიმონა როგორც მე შეგიწყალე შენ შეკითხოს უსოს ნუ თუ არ გეკადრებოდა და ნუ თუ შენთვის ეს არ შეიძლებოდა განრისხდაო ბატონი ბატონი ღმერთია იცოდეთ და გადასცა ოი გიმწვალებლებს იცოდე ვინ სხვას არ შეიწყალებს და თვითონ მიიღო წყალობა ისინი არ არიან მართლები და არც მართლები არიან და არც მართულები ღმერთისგან ეშმაკისგან არიან მართულები ვიდრე მთელ თავის უალს გადაუხდი და გადასცა იგი მწვალებლებსო ასე მოგექცევა თქვენ ჩემი ზეციერი მამა თუ ყოველი თქვენგანი მიიღებს რა პატიებას მამისგან და ვერაფერს ვერ ისწავლის რომ ხელა პატიების მიმღები სხვებსაც უნდა პატიობდეს და არ მიუტევებსო თავის ძმას მის შემწოდებს მის მიმართ შემწოდებს მისმინეთ ხშირად გონა შეროს გამიკეთე შეროს გამიკეთე დიახ უნდა გამიკეთო მეც უნდა გაგიკეთო შენ იმანაც უნდა რომ ჩვენ გამოვიცადოთ ერთი შეგვიძლია თუ არა და გვეკადრება თუ არა ვაპატიოთ ისე როგორც გვაპატია ჩვენ ღმერთმა ეს ტესტებია იცით როგორც არ უნდა ესე ვიაროთ თითის წვერებზე გაუფრთხილდეთ ერთმანეთს არ შემეშალოს არ შეგეშალოს არ შეშალოს მაინც იქნება ეს მაინც რაღაცას აუცილებლად ამოხეთქოს იმიტომ კი არა რომ მე ვარ ცუდი და რაღაცა გაგიკეთე ან შენ ხარ ცუდი და რაღაც გამიკეთე ეს იმიტომ რომ ღმერთმა შეგვამოწმოს შეგვამოწმოს როგორი მადლიერები ვართ და როგორ უხდით ღმერთს და ვაჩვენებთ რომ ღმერთო მე ყველას ყველაფერს ვაპატიებ თუ ცხოვრებაში ჩემთვის ბევრი რაღაცა გაუკეთებიათ მაგრამ იცოდეთ ღმერთი გულს უყურებს ღმერთი გულს უყურებს ღმერთი გულს უყურებს დავითზე გახსოვთ ხომ მე ისე არ უყურებო ღმერთმა თქო როგორც ადამიანები უყურებენ პირველი მეფეთა 16:7-ში წერია ადამიანები თვალით უყურებენ ტანადობას და რაღაცა როგორი ძმები ყავდა დავითს ესეთე მაგრამ როცა შემოვიდა პატარა დავითი არ დავჯდებიო საჭმელად სამოილმა თქვა სანამ არ უნახავ მეფეს შენ სახლში და ყველა იყვნენ ტანადები ვაშკაცები მაგრამ არა არა ღმერთმა თქვა არა არა და სამოილიამს ნახეთ რა ვაშკაცები რატო არა ღმერთო იმიტომ რომ შენ თვალით უყურებ მე კი გულს უყურებ იცოდეთ ღმერთი გულს უყურებს და ჩვენს გულში თუ იქნება წყალობა მაშინ ჩვენ კარგად ვიცნობთ მას და კარგად ვაშენებთ ურთიერთობას მასთან იმიტომ რომ ვემსგავსებით მას ღმერთს არ უნდა რომ ღმერთისგან სიკეთეს ვიღებდეთ და ვიღაცას ამით ვსჯიდეთ. ამით ჩვენ საკუთარ თავს დავსჯით, იმიტომ რომ ღმერთი არის მოწყალე ჩვენს მიმართ. ამიტომ უნდა ვიცნობდეთ მას. მას შეუძლია განრისხდეს და ჩვენ წლები დავკარგოთ მძიმე ცხოვრების წლებში. ამიტომ შეგეშალოთ რამდენიც გინდათ. გქონდეთ იმის იმედი, რომ მე და სხვებს არასოდეს არ გვექნება იმისი ფუფუნება, რომ თვითონ ნაპატიებნი არ გვაპატიებდეთ შენ. მუდმივად გექნება პატიება. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მუდმივად შეგიძლია აფუჭო, აფუჭო, ერთდრო შეიძლება ადამიანმა საკუთარ თავს გაუკეთოს რაღაც, მაგრამ მოდით ერთი მთავარი რაღაც გავაკეთოთ. ღმერთთან ვიცხოვროთ და ღმერთთან ერთად ვიაროთ, რომ უფალს ვაამოთ. ისე როგორც მან გვასწავლა, როგორც თვითონ გვაპატია ჩვენც ისე უნდა ვაპატიოთ სხვებს. მოგვიტევა ჩვენი თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენც მიუტევთ. თანამდებთა მათ ჩვენ ვინ ჩვენ შეგვწოდა, ვინ ჩვენთან დააშავა. ამ დროს ჩვენ ტესტის ქვეშ ვართ, გამოცდის ქვეშ ვართ. როგორ ვიქცევით ამ დროს? როგორ ღმერთი მოგვექცა? ეგრე არ მინდა. მე მინდა ჩემი ჭია მოიფხანო, ღმერთმა ჭია მოიფხანა ჩვენს შეცოდების მიმართ. არა,
ღმერთი წყალობით მოგვექცა და მისი მადლი არ ჩერდება ჩვენს მიმართ. მას არ ახსოვს ჩემი დანაშაული. მოისროლაო ჩვენი ცოდვებისად ზღვის უფსკრულებში. და განგვაშორაო, ას მეორე ფსალმუნი ამბობს, ვით არც აღმოსავლეთი დაშორებულია დასავლეთისგან, ისე განგვაშორა მათ ცოდვები ჩვენნი. ამინ. რა გააკეთა? შეიწყალაო ღმერთმა თავის შვილები. ღმერთი კი არ გვიხსენებ, მოიცა, მოიცა, კი არ განგაშორებ, უნდა მოგაწებო. მომისმინე ერთი წუთი, შარშაცინ გახსოს სად იყავი, რა თქვი გაი, გახსო და ღმერთი კი არ გვიხსენებს, გვაშორებს ცოდვებს, გწმენს ცოდვებისგან. ჩვენ როგორ ვართ? ჩვენ კი არ ვივიწყებთ და კი არ მარხავთ ერთმანეთის შეცოდებებს, ვიგროებ, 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 ვიგროებ და აფეთქდება თავზე ამოგანთხეყვა, იმიტომ რომ მე არ განგაშორე შენ შენი შეცდომა და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომელთა 15:7 ჩვენი შესასრულებელი მუხლია, მიიღეთ ერთმანეთი ისე როგორც ქრისტეში მიიღოთ ღმერთმა. მე ვალდებული ვარ ამით ვიცხოვრო, შენც ვალდებული ხარ ამით ვიცხოვრო და თუ ასე არ ვიცხოვრებთ, ჩვენ გადაცემული ვიქნებით წვალებლებს, რომლებიც ძიმეთ კივილებს მოიტანს, ვიდრე უკანასკნელ კოდრაც არ გადაიხდისო, მანამდე ის იქნება ამ მდგომარეობაში. ეს არის საშინელება, რომელიც ჩვენს თავს შეიძლება ახდეს და ახსრულდეს. დასასრულს მინდა, რომ ჩვენი ცხოვრება გაგრძელდეს, იმიტომ რომ მე უფალთან ერთად უნდა დავდიოდე ენოქივით. ღმერთო მიყვარ ხარ, არა დავალებული მცნების მიხედვით, არამედ ვინ ხარ შენ? ვინ ხარ შენ? შენ ხარ შემოქმედი. მე თავისით ხوار გავჩდი, შენ შემქმენი, შენ დედამიწაზე გამომგზავნე და ერთი მიზეზია დედამიწაზე ჩვენი გამოგზავნე, რომ ხელმეორედ გშვა და მას უნდა ახლოს გავიცნოთ. ახლო მოზიარებას შევიდეთ და ამ ქვეყნიდან გასულებ მუდმივობაში შვიდად შევიდეთ და სახში დავბინავდეთ. ამინ. წამოდეხით ჩემთან ერთად, მე მინდა რომ ვილოცოთ.